აი პატარა ვიდეო რგოლს ჩაგიგდებთ, თუ როგორ უნდა გადაათვალიეროთ პროდუქტი, რომ არ გაგიჭირდეთ, ხო? აი აქ აწვევით თვითონ ლინკს, რომელიც გამოგიგზავნეთ. აი ამას. აქ იხსნება საიტი, სადაც შეგიძლიათ დაათვალიეროთ პროდუქტი, ხო? აწვევით ასევე აი აქ, უკაცრავად. აი აქ. მენიუა ეს. შევდივართ აქ და აწვევით შოპს. Shop. გერ შევედით. და აი აქ შეგიძლიათ დაათვალიეროთ, შეგიძლიათ ასევე გადათარგმნოთ ქართულად ან რუსულად. ნუ თუ რუსული იცით, უკეთესია რუსულად, იმიტომ რომ რუსულად უფრო ხარისხიანია თარგმანი. თუ რუსული არ იცით, მაშინ ქართულად მაინც გაიგებთ პრინციპში, შინაარსობრივად გაიგებთ ყველაფერს Google-ის თარგმანია და იმიტომ. ძირითადად ინგლისურად არის ყველაფერი. ამიტომ რომ გადათარგმნოთ ამისთვის, ასევე აწვევით მენიუს. აი აქ დაბლა გაძლევთ გადათარგმნეთ თქვენ ენაზეო და შეგიძლიათ დააწვეთ ამას და აარჩიოთ ქართული ენა. აი არის ქართული, ხედავთ? ნუ ინგლისურად ჯორჯია ეწერება, ალბათ იცით. და შემდგომ თუ გვაინტერესებს ანოტაცია, აქ მოკლე ინფორმაციაა. აი აქ მოკლე ინფორმაცია, აი თუ რა შემადგენლობისაა, მაგრამ თუ დეტალებში გვაინტერესებს, შევდივართ აი აქ. დეტალური ინფორმაცია ეწერება ქართულად, ინგლისურად learn more. ხო და დავაწვევით ამას. აქ ავსტრიაში წყალდიდობის მოლოდინში ვარ და ცოტა ინტერნეტი ვერ მუშაობს კარგად და აი აქ შემადგენლობა თუ გაინტერესებთ სიტყვაზე. აი აქ შემადგენლობაა, შეგიძლიათ გაადიდოთ და კარგად ნახოთ. ინგლისური თუ იცით, აქ ვიდეო რგოლია ამ პროდუქტის გარშემო, თავად მედიცინის დოქტორების მიერ გადმოცემული. და აი აქ იწყება ანოტაცია, ეს ფასი გახლავთ. კლიენტის ფასი. თუ პარტნიორი გახდებით, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო, თუ პარტნიორი ხდებით, მაშინ 75%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებთ და აი ანოტაცია ინგლისურად დეტალებში ამ პროდუქტის შესახებ და ეს სერტიფიკატები, GMP-ს სერტიფიკატი აქვს, როგორც ხედავთ და ზოგ პროდუქტს 24-25 სერტიფიკატი აქვს. აი აქ არის თუ როგორ უნდა მიიღოთ და რა ავადმყოფობებისთვის არის უფრო მიღებული. აი ნახეთ, ჩვენი ფასი 14, სხვაგან მსგავსი პროდუქტი, იგივე მიმართულების უფრო სწორედ, აი ეს ფასები ღერს, ანუ კლიენტისთვისაც საკმაო ფასდაკლებაა. საკმაო კი არა, ძალიან დიდი CBD, მაგალითად CBD-ს ზეთი ღირს ამაზონში ვიყიდი ადრე 175 მივეცი და აქ CBD-ს ზეთი ღირს რაღაც კლიენტის ფასი სადღაც 24 დოლარამდე. პარტნიორის ფასი, რა თქმა უნდა, უფრო ნაკლებია.. ამიტომ თუ გაქვთ სურვილი და პროდუქტი მოგეწონათ, პარტნიორის ამპლუაში ბევრად უფრო დიდი ფასდაკლებით ისარგებლებთ, ასევე უფასო გზავნილით. უფასო გზავნილი ნიშნავს, რომ 6 პროდუქტი მოგივათ ისე, რომ გზის ფულს ერთ ცენტს არ გადაიხდით. აი ეს არის უფასო გზავნილი. თან მოგივათ გერმანიიდან და ბევრად უფრო ადრე. დანარჩენი პროდუქტები უმეტესწილად მოდის ამერიკიდან და ნუ გზის ფული ცოტა უფრო ძვირი ჯდება. მაგრამ თუ გერმანიიდან მოგივათ, მაშინ საკმაოდ იაფად შეიძენთ ამ ყველაფერს. კიდე ერთ პროდუქტში შეგიყვანთ. ახლა გამოვიდა ყავა, ძალიან საინტერესო, გემრიელი და სასარგებლო და ისეთი შემადგენლობა აქვს, რომ ყველაფერს უწყობს ხელს თქვენს ჯანმრთელობასაც და თქვენს წონის დაკლებასაც, რა თქმა უნდა, შეაშველებს ხელს. ნუ აქ ძირითადად თითქმის აი სიბიდის ზეთი, თითქმის ყველას აქვს სურვილი წონის დაკლების, თითქმის ყველა პროდუქტშია ეგ შემადგენლობა შესული, რომ წონაში დაიკლოს. ფაქტორ 4, რომელიც ყველა ანთებას თუ კი რამე ანთება ორგანიზმში აქრობს, ასევე კიბოს მეტასტაზებს ბლოკავს და კიბოს უჯრედებს ანადგურებს. ანუ ხელშეუხებლად ჯანმრთელ უჯრედებზე. საოცრებები აქვს, აი საოცარი პროდუქტია რეალურად და შეგიძლიათ თავად დაათვალიეროთ. აი ახლა ერთ პროდუქტს გაგიშლით მხოლოდ და მხოლოდ. აი ეს არის ლიანი, რომელიც ფორმების გამოსწორებაზე მუშაობს, დაუშვათ როცა ადამიანს ბევრი ცხიმი აქვს წელთან, ან მკლავებთან, ან სადღაც აქრობს იმ ცხიმებს და კორექცია ხდება ფორმების. მულტივიტამინი ქალების, კაცების, ასევე ჰორმონალური დაბალანსება ორგანიზმის. და ეხა მუმია შემოვიდა, აი ეს საოცრება. და აი შევიდეთ. წარმოიდგინეთ, 19 დოლარად მუმია. ეს ახდენს საოცრებებს და სერტიფიკატები მინდა გაჩვენოთ. 2, 4, 6, 8, 10, 12, 14, 16, 18, 20, 22, 24. 24 სერტიფიკატი აქვს. საოცარი პროდუქტები, სულ ყველა ერთი მეორეზე უკეთესები. ჩემი ოჯახის წევრები ფეხზე დადგნენ ფაქტიურად ამ პროდუქტების მეშვეობით. წარმატებას გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ, გადაათვალიერეთ, გადახედეთ. თუ გადაწყვეტთ კლიენტის ფაში, აქვე შეგიძლიათ გამოიწეროთ რაც გსურთ, გამოწერა ხდება ასეთი სახით. შეგაქვთ ჩვეულებრივად კალათაში. როგორც ჩვეულებრივად ყველა ნებისმიერ კომპანიაში, სადაც ინტერნეტ მაღაზიაა, სწორედ ასეთი სახით შედიხართ და ასეთი სახით იძენთ. იქვეა, მერე დაუშვათ ერთ პროდუქტს შეინახავთ, ან თუ ორი გინდათ ერთი პროდუქტიდან ორი გინდათ, შეინახავთ, შემდეგ შედიხართ ისეთ შოპინგზე, მერე შემდეგ პროდუქტს ინახავთ და ასე შემდეგ, ან ყველას ერთად ინახავთ. ასეთი სახით და შემდეგ აწვევით გადახდას და აწვევით, რა თქმა უნდა, საიდან გინდათ, რომ გადაიხადოთ. დაუშვათ ახლა, კარგი, დავაწვევი და მე ახლა პარტნიორი ვარ, არ ვიცი რამდენად მომცემს ამის შესაძლებლობას. აი ნახეთ. აი უკვე შენახულია ერთი. თუ ორი მინდა, აი შენახულია. როგორც კი კალათაში შეგვაქვს. თუ ორი მინდა, ვაწვევი აქვე და ვაწვევი ორს და გამოდის ორი. თუ 10 მინდა, 10 და ასე შემდეგ. და აქვე იწერება ფასი გზისაც და თავად პროდუქტისაც. და შემდეგ აწვევით, როდესაც უკვე ყიდვა გინდათ, ჩეკაუთს. Check-out. და როდესაც მანდ შედიხართ, check out და აი გაძლევთ ყველა მონაცემებს. მე ეხლა არ მაძლევს ყველაფერს, რადგან თავად პარტნიორი ვარ. ასევე შემდეგ ისევ check-out-ს აწვევით. აქვე აღარ მინდა ეხლა შევიდე და იქ ყველაფერს გიჩვენებთ, როგორ უნდა შეიძინოთ პროდუქტი. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ, წარმატებები.